ფოთის თეატრში აქტიური სამზადისია. მრავალწლიანი ლოდინის შემდეგ კულტურის სახლის მცირე დარბაზიდან დასი ახალ თეატრში გადაინაცვლებს. საზეიმო ცერემონიალი 21 საათზე დაიწყება და მას ორგანიზება საქართველოს კულტურის სამინისტრო უწევს. გამართება კონცერტი. ხვალ ახალი სცენიდან დასი მაყურებლის წინაშე სპეციალურად მომზადებული ქორეოგრაფიული ნომრით წარსდგება. პირველ რიგში მთელ საქართველოს ფოთს ვულოცავ ამ გრანდიოზული თეატრის გახსნას. ეს მართლა ისტორიული მოვლენაა და არის საუკუნის თეატრი. ჩვენ ძალიან გრანდიოზულად ყველანაირად ვეცდებით, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ეს დღე და დაამახსოვრდეს მაყურებელს, ფოთელებს და სრულიად საქართველოს. ყველას ულოცავ აბსოლუტურად ამ დღეს. ჩვენ რა თქმა უნდა გავდივართ რეპეტიციებს, ვემზადებით, ვაპირებ ძალიან ლამაზი სანახაობის ჩვენებას და დანარჩენ მაყურებელმა შეაფასოს რა იქნება. პირველ რიგში უერთდები მოლოცვას, ულოცავ მთელ საქართველოს, ულოცავ ფოთს, ფოთელებს, ამხელა შენობის, ულამაზესი შენობის გახსნას. რამდენად არის მზად შენობა გასახსნელად, ამას დრო გვიჩვენებს, თუმცა ჩვენ დიდი სიხარულით მოვდივართ, მოვფრინავთ და გავდივართ რეპეტიციებს. არ ვიცი, ძალიან ამაღლებული განწყობით, ძალიან გახარებულები და რა თქმა უნდა ვცდილობთ ყველანაირად, ჩავდებთ მთელ სულს და გულს. გახსნა საქართველოს ხელისუფლების პირველი პირები, ცნობილი სახეები, თეატრალები და საზოგადოების სხვა წევრები დაესწრებიან. ბუნებრივია ხა, როცა მშენებლობა მიდის, თქვათ, ბუნებრივი მომენტი არის, რაღაც არის, რაღაცა ხარვეზები, მაგრამ მე ვთვლი, რომ კი, შენობა მზად არის გახსნისთვის. შენობა არის მზად გახსნისთვის, თქვათ, გვა კიდე ორი დღე, კიდე ეს რაღაც ეფექტები რაც არის აღმოიფხრება, მაგრამ ესე დიდ შენობას ბუნებრივია მოყვება ესეთი რაღაცა პრობლემების შლეიფი, რომელიც თანდათან გამოჩნდება, ვთქვათ, იმიტომ რომ დიდი შენობა ხა სახში როცა აკეთება, ხან რაღაც გაფშვდება, ხან რაღაც, ხო, ოჯახშიც და ამიტომ ახაც ბუნებრივია იქნება რაღაცა ხარვეზები, რომლებიც, მაგრამ ესეთ კრიტიკული ესეთი ხარვეზი რო თქვა, რომ რაღაცა ამის გასტა არ შეიძლება და შემდეგ ესეთი რაღაც არ არის. ველოდებით დეპუტატებს, პრემიერ-მინისტრი მოვა. რა ვიცი, ნუ ესეთი კულტურის მინისტრი სამწუხაროდ მე მგონი ვერ მოვა, იმიტომ რომ არის ირლანდიაში არის ქართული კულტურის დღეები და იქ არის კულტურის სამინისტროს დელეგაცია, მაგრამ ჩამოდის ბადრი ბაგრატიონი გრუზინსკი კულტურის მინისტრის მოადგილე. შეიძლება პატრიარქიც მოვიდეს, იმიტომ რომ პატრიარქი როგორც ვიცით გურიაშია, 31-ში იქნება ქობულეთში და თხოვაქ ალბათ მაეკამდა, თუ შევძლებ ფიზიკურად, თუ არ ვიქენი შევძლოთ, პატრიარქსაც ველოდებით, თუმცა ჯერჯერობით ეხა ვერ დაგიდასტურებთ. ფოთის თეატრის მშენებლობა 2005 წელს დაიწყო. შენობის გახსნის ვადებმა არაერთხელ გადაიწია. მშენებლების განცხადებით ძირითადი სამუშაოები დასრულებულია. მცირე დეფექტების გამოსწორება კი პერიოდულად მოხდება. ყველა სისტემა მუშაობს. გათბობა, ვენტილაცია, კონდენსირება, ხანძარქობა, შიდა და გარე კანალიზაცია, ფანტანი და განათების სისტემები. სცენა ნორმალურ მდგომარეობაშია, ბრუნავს. დამთავრებულია ყველაფერი, ტექნოლოგიურად გამართულად არის და მუშაობს. ძირითადი სამუშაოები ყველაფერი დარჩენილია, არის პატარა-პატარა დეფექტები, რომელსაც უახლოეს დღეებში შევასწორებთ, ალბათ ეს მუშაკომისიის ოფში აისახება და იმის და მიხედვით გავაკეთებთ ყველაფერს. ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელი ამბობს, რომ ფოთის თეატრში არსებულ ხარვეზებს ექსპერტიზა დაადგენს და მათ გამოსასწორებლად მშენებლებს გარკვეული ვადა მიეცემათ. ბოლო სტადიაში არის თეატრის სამშენებლო სამონტაჟო სამუშაოები და მისი კეთილმოწყობა. ჯერჯერობით ის მშენებლის ბალანსია, როგორც კი მიღება ჩაბარების საბოლოო აქტს წარმოადგენს სამშენებლო ორგანიზაცია, შემდგომ განიხილება ჩვენს მიერ, ექსპერტიზა ჩაუტარდება იმ სამუშაოებს, რომელიც განხორციელებულია ამ წლების მანძილზე და ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ ალბათ გამოვლინდება გარკვეული ხარვეზები, იმ ხარვეზებზე იქნება ვადა მიცემული სამშენებლო ორგანიზაციაზე და ექსპლუატაციაში ეს თეატრი შევა მხოლოდ ამხოლოდ მას შემდეგ, რაც ხელი მოეწერება მიღება ჩაბარების აქტს. ეხლა უკვე ძირითადი სამუშაოები დამთავრებულია და უბრალოდ არის გარკვეული შენიშვნები. ჩვენს მიერ კომისია ჩამოყალიბდა და კომისიის გარკვეული მონახაზი აქვს კომისიას, რომ გარკვეული დეტალები არ არის ჯერ დამთავრებული. ფოთის თეატრის საზეიმო გახსნა ბანკეტით დასრულდება.